ახმეტელის თეატრი. ხილად კარები იკეტება, შემდეგი სადგური სარაჯიშვილი. ისა, ბოდიში რა. გურამიშვილთან რომ მივალთ შემახსენეთ რა, სულ მავიწყდება რომ ესე. გამარჯობა. თქვენ ისა რა გუშინ რომ ვიმგზავრეთ, ერთად ვიმგზავრეთ გუშინაც, ხო? აი, რა სასიამოვნო ისევ შევხვდით დღეს. ხო და რას გიყვებოდით? ხო და ეს ჩემი ქალბატონი, ეს რძალი მოვიდა და მეუბნება რომ ეს მომართვი, ის მომართვი, ვერ მოგართვი ერთხელაც უთხარი. კარგად გითქვიათ კი. არა, რას მავალდებულებს ერთი ამიხსენი, რას მავალდებულებს? ხო, რა ვიცი. რას მავალდებ, რა უნდა ჩემგან, რა უნდა? ხელი როგორ არ გაქვს? რა ვიცი, გადახვეული მაქვს. ხო, არ მოგირჩა, ხო? ჯერ არა. სარაჯიშვილი. არ ჩადიხარ თქვენ მალე ჩახვალთ, ხო? ჩავალ ალბათ, რა ვიცი, გურამიშვილს მეტყვის. ფრთხილად კარები იკეტება. შემდეგი სადგური გურამიშვილი. ბოდიში, ჩემს ნამცხვარზე დაჯექით თქვენა. იყოს, არ მიშლის, იყოს. კაცრავად, ისა, ბოლო გაჩერება რა არის? ბოლო გაჩერება ვარკეთილია. კეთო, ვარკეთილი რატოა ბოლო გაჩერება? იმიტომ არის, რომ ვარკეთილში შუქი ქვრება და იმის იქით ვეღარ მიდის პატარა. ისა, დამიჭირეთ რა უკაცრავად ცოტა ხანი. აი აქ დაიფარეთ. ვაიმე, გიცანით მე თქვენ. ეს იცით ვინ არის? ვინ არის? რეკლამა როა დროულად თანამშრომლე პოლიციასთან ჯიბგირია. ჯიბგირია რო გეჩალიჩება ამდენი ხანია ვერ იცანი, შეხედე. რა ვიცი, ვერ ვიცანი. ვაიმე, როგორ მომწონს თქვენი რეკლამა, გიждები. რა კარგად ასრულებთ, რა კარგად ასრულებთ და ხელი გაქვთ არაჩვეულებრივი. ისე ის პირველს რო ამოაცალეთ შემეცოდა ძალიან, მაგრამ აი მეორე ღირსი იყო, ღირსი იყო, აი რო დაინახა და არ თქვა, ღირსი იყო, აი. არა, აბა რა? დროულად თვითანამშრომელ პოლიციასთან. აბა რა, კარგი ბიჭი ხარ ძალიან შენ. აბა რა. კარგი ბიჭი ხარ, კარგი. გურამიშვილი. ჩავდივარ. არ ვიცი. ადი, ადი, ფრთხილად კარები იკეტება. ადი, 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 ადი. რა მოხდა? ადი, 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 რა მოხდა? ადი, რა ვიცი, ადი, რა მოხდა? ადი, ადი, არ ვიცი რა. ადი, ადი, ადი. გაგახარა ღმერთმა. ახალგაზრდა, ანაირი უნდა. ანაირი უნდა იყოს ყველა ახალგაზრდა. ბევრი ხმას და კიდე რა უცებ ადგა. ზოგს 3 საათი უნდა ეხვეწო. მართალია, აბა რა. იხარა შენმა გამზრდელმა. შენს არ მიხვალ. მე რუსთაველზე მივდივარ. თქვენ სად იბრძოდებით? კრასნოდარში აგედე კრასნოდარში. სად მიდიხარ? კრასნოდარში. კრასნოდარში რა გინდა ამ მატარებლით კაცო? არ მიდის ეს კრასნოდარი არა ეს. არა, არა, არა ეს რა. რა ვიცი ვაგზალზეო დააჯდები მატარებელს და წახვალ კრასნოდარშიო თან კი გამიკვირდა მეთქი 20 თეთრად კრასნოდარში. არა. ხო, მაღელე. შენ რა გითხარი შენ. ფრთხილად კარები იკეტება. შემდეგი სადგური დიდუბე. კაცო, წაიღეს ტვინი ამათმა კიდე რა. რა არის ახლა დიდუბე ღრმაღელე რა ახალგაზრდობა მოვიდა, რას უსმენი? მართალია. კარები იკეტება იქ შემდეგი სადგური, ეს შემდეგი სადგური ის რა არის, რა მოსასმენი ეს არის? რამე ინფორმაცია მოგვასმენინონ, ჩაგვიფრონ რამე ისეთი კაცო. ეს არ მუშაობს მგონი რა. მიარტყი კარგად, მიარტყი იმუშავებს. აჰა, რა ინფორმაციას გავიგეთ კაცო. რაღაცა იქნება. ჩემ ტორტს წავიღებ რა. არ გულისხმობ ახლა ეს პლუს 2 პუნქტი. წადი შორ წადი, იქნებ სულაც გადამავიწყდე. შენ სანუ გეშოთ, სანუ კვარი წადი კაცო, მოვლენიები. წადი რა, ვინა ხართ თქვენ, რაში აწუხებთ გული, უფ. არა გვაქვს არაფერი კაცო. წადი რა, წადი რა, ო, წადი. წადი აქედან. ვაი, ვერ გავიგე, დადიან ესე აგროვებენ ამ ფულებს, მერე ჩაწერენ კლიპებს და გვიწამლავენ ნერვებს. ვაი, კაცო. უფ, უფ. მოვიდა ხელში კაცო რა, წადი შორ წადი და 25 60 60 უკაცრავად. შემდეგი სადგური 300 არაგველი. ერთი ეს გამაგებია 300 არაგველი რატო ქვია? 300 არაგველი, გეტყვი ბაღას. ესე იგი, მეფე რომ მოდიოდა ხოხბებზე სანადიროდ, თურმე. თურმე ადრე. მეტროთი იყო თუ რა? მეტროთი კი არა, მსგავსი რაც იყო მაშინ. ხო და მოდიოდა და დაინახა რომ ვიღაცეები იწვდნენ ესე თავწასმულები და იხოცებოდნენ და რას ქვიაო? რას ქვიაო? გაიხადა ამან წაისვა თავი და დაუწვა ესე. ამაზე და ამბავი. ამბავი ვაი ვიში რა ვიცი, გადაირივნე და გამოცვივდა ეს ცხრა ძმა, დედამისიც თან იყო კაცო, ხან ამას ესე დედამისიც ძმა იყო ამგენი ის? ხო, აბა რატო გამოვარდებოდა ისე? ხო და ხან ამას ჰქონდა დროშა, ხან იმას ჰქონდა და მერე ის რა ქვია, თურმე სინამდვილეში აღმოჩნდა რომ ესენი 300 არაგველი ყოფილან, 300-ნი ყოფილან და არა ცხრა ძმა ხერხი. ისინი და აი ესე დაერქვა 300 არაგველი. ხო. 300 არაგველი. შემდეგი სადგური მამაშვილი, ბაღაშვილი. ისა, ბოდიში, მე გასაქცევი ვარ. ამის მერე იქნება ისანი, მერე სამგორი, მერე ვარკეთილი და შუაში კარები იკეტება. შუაში ჩავიდეთ. იქ კარები რო იკეტება ხო, აბა შუაში ჩავიდეთ, იქ ვარ წავა დებოში. არაფერი ძნელი ამაში არ არის. მთავარი არის შენი გწამდეს, გაიგე, გჯეროდეს. გამიგე? ხვდები? დარწმუნებული იყავი შენ თავში. მიყურე, უყურე. აი უყურე? უყურე? ხედავ? ხედავ? მიდი. დარწმუნდი რომ შენა ხარ? დარწმუნდი? გამოვიდა, კი, გამოვიდა. თან ვერავინ ვერ გიყურებს, ვერ ხედავენ. ვერავინ ვერ ხედავ. აი ესენი ვერ მხედავენ? ვერა, ესე იგი ვაფშე ვერავინ ვერ ხედავენ. არ ჯერა? აი ყურე. ხედავ? აიღო, მე ყურებ. ვერ მხედავ. აიღო რა რა ვიცი, გაზეთი ჩაგიგდი რა იყო? აი. შთააგონე შენ თავს, მიდი. რა შვება? ვინა? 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 ვინა?